აი ხაჩო ვაპირებთ კოლოშის დაწუვას, რომელიც ასევე არის იშვიათი მეგრული ჯიშის. და მე მგონია, რომ ამას აქვს თაფლის ტონები, აი ესე აღვიქვამ, აი ჩემი ასე ვთქვათ, რაღაც გემური რეცეპტორები ამას ასეთნაირად განმარტავს და არის უმაღლესი ხარისხის ღვინო, როგორც ექსპერტებმა ეს ამპელოგრაფიაში არც არ არის მითითებული თვითონ ამ სიტყვის კოლოშის წარმომავლობა, თვითონ ეტიმოლოგიის განმარტება, მაგრამ ნაყოფის სიმწიფის მიუხედავად ის მაინც რჩება კოლოდ, ანუ ეგრეთწოდებული მწყლარტეხა. შეიძლება ზუსტი თარგმანი ესეც არ იყოს, მაგრამ გარკვეულწილად ის არ გამოირჩევა მაინც და მაინც დიდი სიტყვოთი, როცა მას მივირთმებთ ჩვენ. თუმცა ღვინო ყენდება საოცარი. ეს გახლავთ 2016 წლის მოსავალი, რომელიც სულ ცოტაღა დარჩა რა. აი ესეთი შეფერილობის ღვინოს იძლევა კოლოში. აბა გაუმარჯოს ჩვენს გადაადგილებას მარტვილში, ოჯალეშის რთველზე, კოლოშიდან მივდივართ ოჯალეშის რთველისკენ, ჭვიტილური უკვე დაწურული გვაქვს და ასე ვთქვათ, აი ეს მრავალფეროვნება იბადება სამეგრელოში. თქვენ ხედავთ, რომ გვაქვს ოჯალეშის რთველი ადამიანები, ვისაც უყვარს მეღვინეობა. ესე თანამშრომლობთ ერთმანეთთან, მართალია, ჩვენი მეგობარი დათო ამ შემთხვევაში არის გაგუა შეერთებულ შტატებში, მაგრამ ჩვენ გვაქვს ინტენსიური კომუნიკაცია და აქედანაც დაყენდება უმაღლესი ხარისის ღვინო და ჩვენ ამ ყველაფერს შემდგომ როგორც ევროპაში, ასევე შეერთებულ შტატებში, ვაშინგტონში გავაპიარებთ, ასე ვთქვათ, დათოს არყოფნის მიუხედავად, დღეს ავიღეთ ეს პასუხისგებლობა, რომ აქედან შევეხიდოთ დათოს და რა ვიცი, აი ესე ვულოცავთ აქედან დღევანდელ რთველს.